ხელს არის მიმერე მეტრო. დღეს ჩვენ გავაგზავნებთ საუბარს პრემიერ-მინისტრის გუშინდელი ანგარიშის შესახებ, მოგეხსენებათ გუშინ მან 23 წელი შეაჯამა. დღეს გაცხრილ ნაწილში ამ ანგარიშის ეკონომიკურ ნაწილზე ვისაუბრებთ. ნოდარ ებანოიძე იქნება ქართული ოცნებიდან ჩვენ სტუმარი და ასევე ზურაბ ჯაფარიძე პოლიტიკური ცენტრი გირჩი. რაც ეხება გადაცემის მეორე ნაწილს ჩვენ სტუმრები იქნებიან გიორგი ნელაძე, იურისტი კახა მაღრაძე, ჯეფრას უფროსი კონსულტანტი, ოთარაბესაძე განათლების მინისტრის მრჩეველი. მოგესალმები პირველი ბლოკის სტუმრებს, გამარჯობა. მოგესალმები. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ბატონო ზურაბ, თქვენგან დავიწყებთ. პრემიერ-მინისტრი საუბრობდა ძირითად წარმატებებზე, ჩვენ ნახეთ ეს იმის შესახებ თუ რა გაკეთდა ამ სამი წლის განმავლობაში. თქვენ მოსანაც მოძრობის წევრი იყავით და ახლა თუ იყავით ოპონენტი ოცნების, მაინტერესებს ამ წარმატებებიდან რა იმის თუ აღიარებთ, რაც თქვა ამ სამი წლის განმავლობაში ეკონომიკური კუთხით გააკეთა ოცნება. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა პრემიერ-მინისტრის მოწვევისთვის. წარმატებები ზოგადად საკმაოდ ცხადი რაღაცები არის, რაც საცხად პოზიტივი არის, მე უბრალოდ შემიძლია მნიშვნელოვანი რაც არის ის ჩამოთავო, რაც მე ვთვლი რომ საცხად პოზიტივია. ისო ჩვენ ამ სამი წლის განმავლობაში მოახერხეთ და გავაფორმეთ ასოცირების ხელშეკრულება ევროკავშირთან. ისო ჩვენ ძალიან მალე რამდენიმე თვეში გვექნება საქართველოს მოქალაქეებს ეხება საშუალება რომ უვიზოთ იმგზავრონ ევროპაში. ესე ორივე ჩემსაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, რომ თუნდაც არ გაჩერდა ეს საკითხები და ბოლომდე იქნება ყვანილი. ის რომ ჩვენ გვაქვს მაგალითად ხანწუჭი საუბარი შესაძლოა კონდეს თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობა ასევე ჩინეთთან რომელიც არის ძალიან დიდი ბაზარი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბაზარია თქვენდამიწაზე, ესეც სასახად არის პოზიტივი და თუ მართლა მოხდა ისე რომ განაკლის პორტი შემთხვევაში შემოვიდა ეს დიდი ჩინური კომპანია რომელიც არის საუბარი და ეს პროექტი ზოგადად განხორციელდა, ესეც გონია რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არა მხოლოდ ეკონომიკურ თვალსაზრისით, არამედ გეოპოლიტიკურ თვალსაზრისითაც. ანუ ცხადია რაღაც ტიპის პოზიტივები არის, მათ შორის აქ და ბოლო ორი რაც ჩამოთვალე ჩემსაც შედარებით ახალი არის. ხო, ნუ რაღაც დროს შეიძლება დაწყებული იყო, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაწილი თუ ეს საქმე ორივე გამოვიდა, ამ თავრობის დამსახურება იქნება. დანარჩენი ორი წინახალისხობის დაწყებული არის, მნიშვნელოვანი ნაწილი გაკეთებული იყო, მაგრამ ბოლომდე იქნება მიყვანეს. აიტო ესე ხო არ ხდება, რომ ახალ ხელისუფლებაში რაღაცა ძალა იყოს და არაფერი პოზიტიური არ ხდებოდეს, ესე არ ხდება. ესაც ჩემსაც რაც არის პოზიტივი ამ ხელისუფლების მართლობის პირობებში, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს კიდევ მეხუთე, რომელსაც მოსახლეობა ძალიან აფასებს, ეს არის ეს საყოველთაო ჯანდაცვა, რომელმაც რომლისგანაც მოსახლეობის დიდმა ნაწილმა ცხადია შეღავათი იგზო, თუმცა ეს სისტემა არის გაუმართავი, ზოგადად სისტემა არის არასწორი და თუ ინსტრუმენტები არ განხორციელდა, ჯანდაცვას გულისხმობ კი, ეს სისტემა ცხადია ვერ იმუშავებს და გასკეთება საბოლოო ჯამში აფეთქდება და მე მგონი ამის აუცილებლად თვითონაც ხელისუფლებას ხედავს. დანარჩენი რაღაც მნიშვნელოვანი პოზიტივი რო იყოს, მე ვერ ხედავ და მათ შორის ასეც პრემიერსი საუბრობდა იქ არ იყო საუბარი იმაზე რომ რაღაცა ტიპის წარმატებები იქნება მიღწეული, თუ ნახავთ ძირითადად იყო ერთი წიგნი ყოველთვის შედარებები გაკეთებული, მათ შორის სტატისტიკის მანიპულირება ხდებოდა, მაგალითად ვიკითხა გუშინის 2003-2012 წლებში, თქვა მან უმუშევრობა 3.5%-ით გაიზარდაო, ბოლო 3 წელიწადში კი უმუშევრობა შემცირდა 2.6%. ხო, მარტო უმუშევრობის სტატისტიკასაც ჩემისად მანიპულირება ხდება, იმიტომ რომ უმუშევრობა როგორც შემცირდეს, შაშარაც გააკეთეს, თქოს რომ ეკონომიკურად აქტიური მოსახლეობის რაოდენობა შემცირდა, ანუ სამუშაოს მაძიებელი ადამიანების რაოდენობა შემცირდა ქვეყანაშიო და ამის გამო შერბა შემცირდა. Ну, რისიც მე უბრალოდ არ მჯერა, იმიტომ რომ ამ რეალობას არ ჩემში ვერ ხედავ, რომ ადამიანები სამსახურს აღარ ეძებენ, პირიქით, უფრო მეტი ადამიანი ეძებს, ვიდრე მანამდე ეძებდა. BIS კვლევებში იყო, რომ 60%-ზე მეტი დაუსახლებელია. ო, მეგონი მან პრინციპული განსხვავება არ არის სამი წლის წინ რაც იყო იგივე, ო დაახლოებით 60-70%-ამდე მოსახლეობის თვლის, რომ ის არის და უმუშევარი. თუმცა მეთოდოლოგია, რომელსაც იყენებს საქსტატი, რომელიც მანამდე ციყ გამოყენებული და რომელიც იყენებს ძალიან ბევრი ქვეყანა, ის ხედა სხვანაირად ითვლის და ეს არის საერთაშორისო შრომის ორგანიზაციის მეთოდოლოგია და არც ამ ხელისუფლებას მოუგონია და არც ძინა ხელისუფლებას მოუგონია. აი იყო კიდე მაგალითი შედარებები რაღაც თქვა ტურიზმი 2005-2012-ამდე ამდენი ტურისტი შემოვიდა და იყო ასე მაგალითად ეს არის კიდე ერთ წავიკითხა ორგანიზაციებში დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა 930,000 ადამიანის შეადგენა ეს დაახლოებით 90,000-ით მეტია 2012 წლის მაჩვენებელთან შედარებით. ხო, ანუ სამშაბათ ადგილების შეიქმნა თითქოს საუბარი იყო 60,000-ზე, ახლა შევა კიდე გაზარდეს ეს მაჩვენებელი, რაც ასევე ჩემთვის პირად არადამაჯერებელია, რომ რაღაც სამშაბათ ადგილები ახლა რეალურად შეიქმნა ბოლო წლებში, იმიტომ რომ რაღაც ხედავთ. რაღაც სამშაბათ ადგილები შეიქმნა. არა, სამშაბათ ადგილები სუ იქნება, რაღაცა ახალი სამშაბათ ადგილები, ეს რაღაც ეკონომიკაში ჩვეულებრივი მოვლენა, რაღაცა სამშაბათ ადგილები ქრება, იმიტომ რომ რაღაც ბიზნესები იხურება, რაღაც ახალი ბიზნესები იქნება, ესე ხდება, აქ საუბარი არის, რომ
მეტ ანუ ჩამურად უფრო მეტი პლუსი შეიქმნა ვიდრე დაიწყო მე ანუ ჯერ მეგონია რომ ეს манипуლირება გარდა ამისა იყო ბევრი სხვა სხვა ტიპის манипуляციები ესეთი და ნუ ძალიან ახლად ჩანდა რომ ეს ხელისუფლება ვერ გამოვიდა რაღაც იმ კომპლექსზე რომ გინოთ რაღაც ყველაფერში ედრება წინა ხელისუფლებას აი ამ ტიპში ესე იყო და ჩვენ ასე ვქენით და მათ შორის კიდევ მეორე სტატისტიკური манипуляციებით და არა რეალურად ან მაგალითად როდესაც საუბარია იმაზე რომ რაღაცა წინა ხელისუფლების დროს რაღაცა 6 წელიწადში დაიგო ამდენი კილომეტრი მაგისტრალი და ჩვენ დავაგეთ 3 წელიწადში ამდენი კილომეტრი მაგისტრალი უბრალოდ მაგრამ 2004 წელს რა იყო სახელმწიფო ბიუჯეტი რა დახვდა თუნდაც წინა ხელისუფლებას იქ რამდენი ფული იყო ის რომ გზა დაგეგო და ეხლა რა დახვდა ამ ხელისუფლებას და რამდენი ფული რომ გზა დააკო ხო ამის შედარებაც კი ჩვენ შედარება არის ვოთ არასწორი მართბილად ვთქვა ხო ანუ ერთი ნაწილი იყო ეს რაღაცა ეს ბაკიმუთი და შედარება წინა ხელისუფლებასთან და ამ კომპლექსთან რომ თავისუფთან მეორე ნაწილი იყო არა ის რომ რაღაცა რაღაცა სერიოზულ წარმატებებზე იყო საუბარი, რომ იყო იმაზე, დაში დავხარჯეთ ბიუჯეტის ფული და იყო რა ჩამონათვალე, რომ აი ჩვენ მაშინ ადრე წინა ხელისუფლება ამაში განაცხადებაში ხარჯავდა, აი ამდენ ფულს და ჩვენ გავზადეთ დავხარჯეთ ამდენი ფული. მე რაღაც ამაში დაიხარჯებოდა ამდენი ფული, ეხლა ჩვენ გავზადეთ დავხარჯეთ ამდენი ფული, დავიწყეთ რაღაც ახალი პროგრამა დავხარჯეთ ამდენი ფული. ანუ საუბარი იყო იმაზე, რომ უბრალოდ ბიუჯეტიდან ფული იხარჯება რაღაცეებში და მათ შორის რაც ჩამოთვალა, ჩემი აზრით ძალიან დიდი პროცენტი, ალბათ ავით 95% ამ ჩამონათვალიდან, აი უბრალოდ ფულის ფლანგვა. აი აქ რაც არის ნებისმიერ სფეროში ავიღოთ, ნებისმიერ სფეროში არის სხვა ტიპის პრობლემები და ამაში არის უბრალოდ ფულის მეტი ფულის დახარჯვა გამოსავალი არ არის. მაგალითად რომელიც მე შეიძლება მოყავს ხოლმე, აი თქვენი კონცეფციაში არის ის, რომ ქუთაისის ავტოკარხანაში რამდენი ფული თავად დაგეხარჯა, ქუთაისის ავტოკარხანა Mercedes-ს ვერ გამოუშვა და ვერც ერთ შემთხვევაში. ანუ ჩვენ პრობლემები გვაქვს იმაში, რომ რაღაცა სისტემები იქნება ეს განათება, იქნება ეს ჯანდაცვა, იქნება სხვა ტიპის სისტემები, სამწუხაროდ ამ სისტემების დიდი ნაწილი სტრუქტურულად არის ჯერ კიდევ საბჭოთა სისტემები, იმაში ფულის ბევრის ყრას არანაირი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ შედეგი მაინც ერთ და იგივე იქნება. იქ არის ჯერ შესაძლებელი ეს სისტემა და მეორე შემდეგ შეიძლება საუბარი იყოს იმაზე, რომ დაფინანსება მეტი იყოს და უფრო ეფექტურად დაიხარჯოს. აი მე მგონი რაღაც წარმატებებზე ამ სემესტრის განმავლობაში ჩემი საუბარი ზედმეტია მიუხედავად იმისა, რომ რაღაცები ჩამოთვალა, ჩემი საცახად პოზიტიური არის ქვეყნისთვის, მაგრამ თუ შევაფასებ ჯამურად ამ ხელისუფლების მოქმედებებს, მე მგონია, რომ ძალიან ბევრი მოთხოვნა პირი განეთავსებოდა ან უკანწავებს. Ну, экономику შეიძლება კონკრეტულ პარამეტრებში ვითხრათ, რომელთა ძალიან ახლად ჩანს, რომ ჩვენ ან ერთად ვისტკეპნით, ან უკან ვარ წასული. კიდევ აუცილებლად მანამდე ბატონ ნუდარს პასუხს მოვისმინოთ, ის როგორ უყურებს ამ სამ წელიწადს, რა წარმატებებს ხედავთ. ზოგადად ერთი რამ უნდა ვთქვა, ეს სამი წელი გაგმოფული თული წლები იყო. პირველი წელი პოლესენო დოცაც ისეთი ტიპის ეკანაში გულჩენავარ და იმ პირობებში აბირებებს იყო. ფილოსოფიების სულება ძალიან ტკივნეული იყო. ტკივნეული იყო სწორედ იმის გამო, რომ მე პირველ რაზაფთან მოითხოვდა თქვათ გარკვეულ დროს. აქედან გამომდინარე იმ წლის უფლებები გარკვეულწილად ამანას განაპირობა, ასევე შემდგომ მოგვიხსენება ძალიან სერიოზული გამოწვევები, სადაც ძალიან ასე თქვათ ძიმე საგარეო ფაქტორები და სხვა რა ძულებრივია შეფერხების წინა ძალიან ბევრი მიმართულებით. ერთი რამ ინახავა ბატონზე რომ ახსენა სიტყვა манипуლირება. მე არ მგონია რომ სტატისტიკა ესეთი რამეა რომ აქ манипуლირება საკმაოდ რთულია ამან, რადგან იქ არ არის ხოლმე ფულს ერთმანეთს აკონტროლებს ძალიან ბევრი მონაცემი და რომ ხო манипуლირებას მოინდომებ, იმდანაც ღმა დუნა წახვიდე, ალბათ პირდაპირ სტატისტიკის ამდობა მე ნამდვილად მაქვს, ხო манипуლირება აქ ალბათ არაფერშუაში არ არის. ის რომ ანუ სამშოვ ადგილები გაიზარდა. სამშოვ ადგილები სტატისტიკური 90000 მეტის სამშოვა. თუმცა უნდა ვთქვა, რომ ამ სამშოვ ადგილებში შეიძლება ერთი რაოდენობა ერთი ნაწილი იყოს ის ადამიანები, რომლებიც თქვა ბიუჯეტის ხარჯზე ქვია დასაქმებულები და ეს ალბათ მნიშვნელოვნად ვერ გაზრდიდა ამ რაოდენობას, თუმცა 90000-ზე სეგმენტი აქაც არის, ეს სეგმენტი აქაც არის. ის რომ ახლა გარკვეული ნაწილი გააქტიურებებია და ახლა დავანებოთ თავი ყველაფერს თუნდაც თქვათ არა ისეთი პარამეტრებით, მაგრამ ეკონომიკური ზრდა არის, ფლენჯი პროდუქტი იზრდება და კიდე გამოდგავდნენ ბუნებრივი პროფილი თავისთავად არ მოდის, ეს უკავშირდება ხო თქვენ ნახეთ რომ ახლა ძალიან ისეთი დინამიურია საგანსახადო შემოსავლების ნაწილი და ასო საგანსახადო შემოსავლები იზრდება ძალიან მნიშვნელოვნად. რაც ახლა ბუნებრივი თავისთავად არ მოდის, საგანსახადო შემოსავლები ეკონომიკიდან ამოდის და ეკონომიკას თავისთავად ისტორიულ სამუშაო ადგილებს ქმნის და ბუნებრივი ახლა სტატისტიკა. ეს არ არის სტატისტიკა, რომელიც ჩვენ მდგომარეობაში ყოფი ქვეყნისათვის თქვა რაიმე ძალიან მნიშვნელოვანი იყოს. 90000-ზე მეტი სამუშაო ადგილი არის. უნდა თქვა ახლა ამ სამუშაო ადგილების სტრუქტურაში ჩავიხედოთ ისე, ანუ თქვა
ამ შემოსავლებზე ზოგადად ლაპარაკი ადამიანთა შემოსავლები რამდენად გაიზარდა. ეხლა ბუნებრივი რა შეიძლება ყველა ფერზე თქვა ვილაპარაკოთ და კიდევ საქმე ვიდეო. თუმცა კიდევ ეხლა სტატისტიკურად ასეა და ამას ახლა არ შეიძლება და ამის მიმართ რაიმე თქვა ეჭვირა მოხდოთ. ეხლა რაც შეიძლება თვითონ ზოგადად ბატონ ზურაბი ხშირად ახსენებს ხოლმე ზოგადად ესე ხარჯების თქვა გარკვეულ კატეგორიებთან დაკავშირებით აქვს თავის შესაძლება. რომელთანაც ის მეც ვთანხმობ ის შემთხვევაში ასე თუ ისე ხშირ მაგრამ ყოველ შემთხვევაში არის შემთხვევები როდესაც თქვათ ეს მოსაზრებები არ შეფასდა ძალიან შორს. თუმცა უნდა ვთქვათ რომ ახლა ჩვენ ვახორციელებთ გარკვეულ პროგრამებს, ახლა ჩვენ ვგონი 2018 წლიდან გადავედ პროგრამულ ბიუჯეტზე და ახლა ვთქვათ 2016 წლის ბიუჯეტი შედარებით უფრო პროგრამულია ვიდრე ვთქვათ ნებისმიერი წლის ბიუჯეტი. ძალიან ძნელია დავა ახლა მაგალითად იგივე საყოველთაო ჯანდაცვაზე ახლა კარგი სიტყვები დახარჯე. მე მგონია დედრამეში ეთანხმები. რომ საყოველთაო ჯანდაცვამ გარკვეულწილად უნდა შეიცვალოს სტრუქტურა და ის უნდა მივიდეს უფრო მეტად ღარიბ ადამიანებზე, უფრო მეტად შემოსავლის მქონეებზე, თქვათ აქ შეიძლება დადეს, თქვათ გამოთავისუფდეს, თქვათ ისეთ სეგმენტისგან, რომელსაც შეუძლია თქვათ ამ საყოველთაო ჯანდაცვის გარეშე შეძლოს. ხო, ეს გარკვეულწილად მაგალითად ამ სტრუქტურაში არის, რომ მაგალითად მეც ბატონ ზურაბსაც, რომელსაც გვაქვს ნორმალური ანაზღაურება, ჩვენ დავარდაზღურულები, მე მგონი ვარდაზღურული, მე ვარდაზღურული, მე შემიძლია ვისარგებლოს საყოველთაო ჯანდაცვის რაღაც თქვათ ნაწილი. ამ დროს კიდევ უფრო თქვათ ასეთი კატეგორიის ადამიანები, ეს ახლა ნენა ბუნებრივია გადავა, იმიტომ რომ საწყის ეტაპზე ამის გაკეთება საკმაოდ რთული იყო. ერთი რამ არის ახლა საყოველთაო ჯანდაცვის ერთი არის თქვათ პირობითა შეიძლება დავაქვათ სოციალური პროექტი, სხვადასხვა პრემიერმაც თქვა და მე ამაში ვეთანხმები და მეც მაქვს ეს აზრი და კიდეც გამომიტყია რომ თქვათ ამ მიმართულებას ეს იყო საკმაოდ სერიოზული სახელმწიფო ინვესტიცია, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი დარგია. ამაზე ვისაუბრებთ, აუცილებლად საინტერესო განცხადება და ამ კუთხით და თქვათ დღეს ჩვენ გვაქვს თქვათ საყოველთაო ჯანდაცვა რამადო მოსახლეობაში ეხო არამედ ჩვენ გვაქვს კარგად განვითარებული ქსელი უკვე, სადაც შეიძლება უკვე ისეთი ამოცი სამედიცინო ამოცანა. ხო, აი ამას ავიკითხავ საინტერესო განცხადება გააკეთა, მაგრამ თქვა რომ იმის ткиცება რომ სოციალური ხარჯები ფულის გადაყრას ნიშნავს დემაგოგიაო. ესეც ისეთივე ინვესტიცია, როგორც ეკონომიკაში ფულის ჩადება, მაგალითად ჯანდაცვა ქმნის სამუშაო ადგილებს, ხტის გადასახა, იხტის გადასახადებს, მონაწილეობს მუშიკოს ზრდაში, უნდა ყოს ქვეყანაში ჯანსაღი შრომითი რესურსი შექმნათ. ყველა ჩვენ გასწავს ახლობლად ესავი, რომ ეს აქვე სოციალურ თემაზე ლაპარაკ გადავიდა, შემდეგ ვისაც თქვა სახლის გაყიდვა უხდებოდა ოპერაციებს და ასე შემდეგ. მაგრამ ასე როდესაც ბავშვი უფასო ციგნებს ვაძლევთ ან საბავშვო ბაღის გადასახადის გავატავისუფლებთ, ამით მხოლოდ მომავალი თაობის განათლებაზე არ უზრუნავთ. სახელმწიფო მეც ახსარს უტოვებს ოჯახებს. ასეთ ხარდაჭერით გამოთავისუფლებული ხარჯები, რაც მაგალითად ბაღში უნდა გადაეხადათ, შეუძლია სხვა საჭიროებს ოჯახის კიდევ უფრო გაძლიერებას მოახმარონ გაზრდილი პენსია უფასო. შობიერო უფასო საბავშვო ბაღი სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული ფაკულტეტები, ეს არის ზუმა არამხოლოდ ბებიებსა და პაპებზე, მშობლებზე, ბავშვებზე, სტუდენტებზე, არამედ სახელმწიფო საფუძველზე თითოეულ ჩვენგანის ოჯახზე, რომ განაცხადა პრემიერ-მინისტრი. ანუ ზურაბა, ამ არგუმენტზე რა ასეთქვით, რომ ეს სოციალური ხარჯებიც გარკვეულწილად ეკონომიკაში მიმართული ფულია? ხო, აი ეს რაც დაიკითხეთ ეს ტექსტი, სული აბსურდია თავიდან ბოლომდე, არანაირი ინვესტიცია ეს არ არის, ცხადია. ბატონო, ჯანდაცვაში ხომ მიდის ეს პირს? არა, ეს კერტან მიდის. ეკონომიკა ისეთი სფეროა, სადაც ესეთი ტიპის ლოგიკური ჯაჭვები შეიძლება აგო უსასრულოდ ნებისმიერ მიმართულებით. და არსებობს ამიტომ ეკონომიკაში ბევრი სხვა ტიპის მიმდინარეობა. უბრალოდ სოფლიო გამოცდილება და მათ შორის არის ჩვენნაირი ქვეყნების განვითარებადი ქვეყნების გამოცდილება, განსაკუთრებით აჩვენებს იმას, რომ ეს ასე არ არის და რაღაცა თეორიები არის. სწორი და რაღაცა თეორიები არის აბსურდი, მიუხედავად იმისა, რომ ამ თეორიებს შეიძლება დღესაც ყავდეს ბევრი წამყვანი ეკონომისტის კი მიზნებს, რომ ანუ რაღაცა სადაც პრემიერი საუბრობდა, ეს არის აბსურდი. მეორე, ეს სოციალური გაგიხსნათ. აუ, იმისა, რომ წარმოვიდგინოთ ჩვენ რატო არის თუნდაც ეს არასწორი, უნდა წარმოვიდგინოთ როგორი უნდა იყოს სწორი სისტემა. ხო, ერთი ჭკვიანი კაცი ყო, რომელიც ამბობდა, რომ როგაიგო რა მუშავს არასწორად, ჯერ უნდა წარმოვიდგინო რა შეიძლება იყოს სწორი, ხო? აუ, ჩვენ ვართ ღარიბი ქვეყანა, სიღარიბე არის სერიოზული პრობლემა ამ ქვეყნის, ვართ დამოუკიდებელი უკვე 25 წელი თითქმის და მე 4 საუკუნეა, ეს პრობლემა ჯერ კიდევ ვერ დაუძლიეთ.
გვაქვს ძალიან ნელი ეკონომიკური ზრდა, მათ შორის ეხლაც 2-3% ჩვენ არის ქვეყნისთვის არაფერი არ არის და ეს არაერთხელ მითქოს, რომ ესეთი ეკონომიკური ზრდა ჩვენ დაგვჭირდა დაახლოებით საუკუნე, რომ დავეწიოთ ევროპის დღევანდელ განვითარების საშუალო დონეს. ანუ რა უნდა იყოს ჩვენ, რა მიზანი შეიძლება ჰქონდეს ჩვენ არ ქვეყანაში ხელისუფლებას, ხო, ნებისმიერ თავრობას, ვინც არ უნდა იყოს, ხო? მიზანი ერთი უნდა იყოს ის, რომ ჩვენ რაც შეიძლება ეკონომიკას სწრაფად გავზადოთ, რომ შეგვქნათ აჩვეულებრივი სამუშაო ადგილები და ადამიანებს აღარ დაჭიდეს სახელმწიფო ხელი მხარდაჭერა და შეძლოს საკუთარი ოჯახები და საკუთარი თავი შენახვა. მათ შორის განათლებისა და ჯანდაცვის ხარჯების თვითონ გაღება ერთი მიზანი შეიძლება და მეორე ყავს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი, რომელიც არის უკიდურეს გაჭირებაში და სახელმწიფო უნდა ეხმარებოდეს ამის. ანუ მიზანი უნდა იყოს, რომ დაუძლიოთ რამენერად ეს სიღარიბე, ხო? ანუ როგორ შეიძლება ეს გააკეთოთ? ამას არ არსებობს რაღაცა ერთი გზა და მეორე გზა და მეშვიდე გზა და მეოცე გზა, ხო? იმისათვის თუ გინდა რომ ეკონომიკა გაიზარდოს, ამის ძალიან მარტივი ფორმულა არსებობს. გადასახადები უნდა იყოს, რაც შეიძლება დაბალი და რაც შეიძლება მარტივი და სახელმწიფო ბიუროკრატია უნდა ხარჯოს, რაც შეიძლება ცოტა ფული. ანუ ჩვენ ახლა ხარჯავთ ძალიან ბევრს, ჩვენ ხარჯავთ მთელი ჩვენი ეკონომიკის თავობა ხარჯავთ მთელი ჩვენი ეკონომიკის დაახლოებით 1.3-1.3-ზე მეტ. რაც არის ძალიან ბევრი და რაც არის მთავარი შემოფერხებელი ქვეყნის ეკონომიკის ზრდის. ანუ წარმოვიდგინოთ ხანერად, ჩვენ ყავს ეკონომიკაში ისედაც ცოტა დასაქმებული ადამიანები, რომლებიც შრომობენ. ეს ადამიანები იხდიან რაღაცა ტიპის გადასახადებს და შემდეგ ამ გადასახადებს უბრალოდ ჭამს რაღაცა გაბერილი სახელმწიფო ბიუროკრატია, რომლის საკმაოდ დიდი ნაწილი უბრალოდ არაფერს არაკეთებს, არანაირ სიკეთეს მოსახლეობის სარქმის, უბრალოდ ზიან ყოველ დღე გარემონტებულ ოფისებში, სამთავში თბილად, ზაფხულში გრილად, ჩართული აქვს კონდიცირება თუ გათბობა, სამენ ყავისე, წავას ეწერენ სიგარეთს და ეს არის რაშიც იხარჯება აი ამ ადამიანების ნაშრომი. ეს არის რაღაცა ტვირთი, რომელიც კიდია საქართველოს ეკონომიკაზე ვერ იზრდება. სანამ ამ ტვირთს არ ჩავხსნით, საუბარი იმაზე, რომ ჩვენ რაღაცა შეიძლება გამოვასწოროთ და ეკონომიკა გაიზარდოს, არის უბრალოდ ზღაპარი. რაც მილიონი პროგრამა შეგვიძლია მოვიყოლოთ, დარგე მომავალი, გადარგე მომავალი, ესკელი, ესკელი, არაფერი არ იმუშავებს, ეგ არის ზღაპარი. ეს არის ერთი. მეორე, რაც პრემიერი საუბრობს, ვითომ ჩვენ სოციალურ პროგრამას თუ ამ სოციალური ხასიათის რაღაც პროგრამებს ახორციელებთ და ამით ვეხმარებთ. ეს ხარ ბატონი მოდარიცაზე საუბრობდა. ჯანდაცვის პროგრამა არის ერთი ამისი მაგალითი. ესეთი პროგრამები არის ბევრი. რომელსაც ვიზახთ რა ხარ, ეს არის რაღაც უნივერსალური საყოველთაო ესეთი. ეს არის მთავარი პრობლემა. ანუ ჩვენ არ ვართ ისეთი მდიდარი ქვეყანა, რომ ფული ვუბოთ ესე ფლანგო. ჩვენ ფულის ფლანგო. ჩვენ თუ ნახავთ მაგალითად ჩვენს მომავალი წლის ბიუჯეტში, რომელიც არის 10 მილიარდი. აი დეტყვი შეხა, მომავალი წლის ბიუჯეტში, რომელიც არის 10 მილიარდ 155 მილიონია, რამდენიც მახსოვს, არ დიდი ფთომილება არ მექნება. ამ თანხაში რო ავიღოთ, აი რა ტიპის ხარჯებს ხარჯავთ, დაახლოებით სოციალური ხასიათის ხარჯი თუ ჩავთვით ამაში, განათლებასაც ჯანდაცვაზე, განათლებასაც ჯანდაცვაზე ხო რა არის? ადამიანს ოჯახს ეხმარები, რომ შვილს მიცეს განათლება, იმიტომ რომ არ აქვს ამის საშუალება, ხო? ანუ ესეც ხო სიღარიბის დაძლევის რაღაცა მექანიზმი არის, ხო? ამა ჯამურად თორემ აი დაახლოებით 4.5 მილიარდი. ამას შეიძლება მათ შორის სოფლის მეურნეობაზე რასაც ხარჯავთ, იმიტომ რეალურად ის არის რეგიონებში ცხოვრები გაჭირებული ოჯახებისთვის დახმარების პროგრამა და არანაირად რაღაცა ეკონომიკის განვითარების პროგრამა ეგ არ არის, ხო? აი ამ 4.5 მილიარდიდან რო ნახოთ სტრუქტურა სადმინის ესე როგორ ნაწილდება, ამ თანხის დაახლოებით 2.5 მილიარდი და 9.5-ზე მეტი მიდის შეძლებულ და მდიდარ ოჯახებში. რაც არის არასწორი, ჩვენ გადასახადების სახით ამ ოჯახებს ვართმევთ ფულს და შემდეგ სახელმწიფო ამათ უკან უბრუნებს სხვადასხვა ფორმით, ხან უფასო სკოლის წიგნები, უფასო ბაღი, უფასო ჯანდაცვა, უფასო ეს უფასო. იმათ არ ჭირდებათ ეს. არ უნდა წავართოთ ეს ფული, ვიდრები და შეძლებულები, ბევრი არ არიან ამ ქვეყანაში, მაგრამ ვინც არიან, საკუთარ თავს როგორმე მიხედავენ. ეს ფული უნდა გამოათავისუფლოთ და მიმართოთ იმაზე, ვისაც უჭირს. ამაზე არის საუბარი. ამ შემთხვევაში ეს მართლა იქნება სოციალური დახმარების პროგრამა. და სწორედ რეალურად ხარ კი ქვია საყოველთაო, მაგრამ საბოლოო ჯამში ვისაც კერძო დაზღვევა ჰქონდა, ის არც ერთი არ გადასულა საყოველთაოზე, იმიტომ რომ თუ გადახვალ კერძო. მე ვიცი არაერთი მინიმალურ პაკეტს გაძლევენ და არავის არ უნდა გადასვა. ანუ სიმბლეში კი ქვია საყოველთაო, მაგრამ ბევრი ადამიანი ვერ გადადის სწორედ ამის გამო. მე არ გამომიყენებია პირადად, უბრალოდ არ ქონია შეხება, მაგრამ მე ვიცი ჩემ გარშემო არაერთი ადამიანი, რომელსაც აქვს კერძო დაზღვევა და მიუხედავად ამისა ისარგებლა საყოველთაო დაზღვევა. 211 აი მარტივად ხო რაღაცა დაწვის თანხები ანაზღაურა საყოველთაოზე და რაც ანაზღაურა მერე დაანჩენი ანაზღაურა კერძოს. ესეთი შემთხვევა იყო, ის რომ თრიანად საყოველთაოს ანაზღაურებინა, ესეთიც იყო და მათ შორის ერთ-ერთი შემთხვევა იყო, როცა კერძო მოთხრა რომ აგინდა საყოველთაო გინაზღაურებს და თავი გაგვენა. ამ პროგრამის პრობლემა ეს კი არ არის. ამ პროგრამის პრობლემა არის ის, რომ ამით ვაზღვევთ დიდრებსაც და შეძლებულებსაც, რომელსაც არ უნდა უკეთებდეთ, იმათ აქვთ იმის საშუალება თვითონ გააკეთონ. ამ ფულს თუ გამოათავისუფლებთ, მაგალითად აი საყოველთაო ჯანდაცვის პრობლემა რა არის? ერთ-ერთი პრობლემა არის ის, რომ თუ არ არის სტაციონარული მკურნალობაზე საუბარი, ანუ კლინიკაში თუ არ წევხარ და მაგალითად ოპერაცია არ გაიკეთე, სხვა შემთხვევაში მედიკამენტების ღირებულებას არ გინაზღაურებს, ხო? ის ფული რომ გაათავისუფლოთ, აკეთე გადმოისროლო საშუალებას მოგცემს, რომ მათ შორის მედიკამენტებიც აუნაზღაურო გაჭირებულ ნაწილს, რომელიც ეს სერიოზული შეღავათია. იმათვის ეს ფული არაფერი არ არის. გაჭირებულისთვის ეს ფული არის უზომოდ სერიოზული დახმარება, ხო? ანუ ჩვენ
ხანშეს მაგალითად როგორც ზურგი ყანაშა შეიძლება დასაქმებულისთვის გახადო კერძო დაზღვევა სავალდებულოდ. არა, მე სავალდებულოს მომხრე არა ვარ, მაგრამ თუ ადამიანი არის რაღაც ოჯახი და შეზღუდული ბიუჯეტარში დასაქმებულს აქვს ვალდებულო. ბევრ ქვეყანაში არის, ეგეთ რაღაცა მათ შორის ბევრ კარ ქვეყანაში გამიტებულ ქვეყანაში მე არ ვარ მომხრე არასდროს სახელმწიფო რაღაცები დავალდებულოს ვიღაცებს, ჩემიაც ეს არის ინდივიდუალურად ადამიანის პასუხისმგებლობა, თუ ადამიანი და ოჯახი არის შეზღუდული და აქვს შემოსავალი, მას შეიძლება საკუთარ თავს თვითონ მიხედოს და არაფერს შეაჭდება მას სახელმწიფოსგან ესეთი დახმარება. და ეს ფული თუ გამოათავისუფლოთ კიდე ვინმეორებ გაცილებით მათ შორის არის შეგვიძლია ჯანდაცვა გასაგებია უკეთეს შევთავაზოთ ამ ყველაზე გაჭირებულ. არა, ეს სისტემა მანჩესტერსკერი არის, ესე არ უნდა ხდებოდეს როგორც ახლა ხდება, ანუ კერძო სადაზღვე უნდა შემოვიდეს სოციალურ დახმარებაში მიმართოს. კი, მათ შორის შეგვიძლია დიდი ნაწილი გაუშვათ სოციალურ დახმარებაში და ანუ ბევრი რაღაც მათ შორის განათლების ფულიც არის მსგავსად, ხო, ანუ არა, უფასო წიგნები რატო უნდა ურიგოთ დიდარ ოჯახებს, ვინ ამას ამიხსნის? ან უფასო ბაღები რატო უნდა შევთავაზოთ დიდარ ოჯახებს, ვინ ამას ახსნის? ამას ხო რაღაც რაციონალური ახსნა არ აქვს. თუ ვიღაცის უბრალოდ ხუშტური არ არის რომ უნდა ფრანგოზე იამაყოს ყველა სასურა, აქ პრობლემა რა არის? როგორ უნდა გავარკვიოთ რომელი დიდარი ოჯახი და რომელი ღარიბი? იმიტომ რომ როცა ეს სოციალური პროგრამა მოქმედებს, გამოდიოდა რა როგორ რომ ხოლო სოციალურ დაუცებს, ანუ ვიც უკიდურესად ღარებია, მას ეხმარებოდა სახელმწიფო, დიდრებს პრობლემა არ ქონდათ, ფული აქვს, მაგრამ საშუალო ფენას, რომელსაც არც დიდარია, მაგრამ არც ღარიბია, მას ყველაზე მეტად აწვა კისერზე საბოლოო ჯამში ეს ხარჯები. ანუ ვინმე ამბობს, რომ ის შეიძლება დასაქმებულია, მაგრამ დიდი ხელფასი არ აქვს, მან მას შეუძლია უყიდოს ორ შვილს ერთდროულად ყველა წიგნი. ის არ არის სოციალურად დაუცველი, მაგრამ ციგნები აქვს აღურე არ არის ხოლმე ხოლმე ხარჯია. ხოლმე ხოლმე სოციალურად დაუცველია. ან სადღა გაევლოს ეს ზღვარი. გესმით, გეტყვით ეხლავე, ანუ მათ შორის დათრული მაგ და იმიტომ ვეუბნები. განსხვავება დღევანდელ რეალობასა და მაგალითად რეალობაში შორის, რომელიც იყო 2004 წელს და 5 წელს, როცა პირველად შეიქმნა ეს სოციალურად გაჭირებულთა ბაზა და ეს სისტემა, ზოგადად სოციალური დახმარების, არის პრინციპული. მაშინაც ეს სისტემა შეიქმნა, ქვეყანა არც ახლა არ ჩვენ დიდარი ქვეყანა, მაგრამ მაშინ ვიყავით გაცილებით უფრო ღარიბი ქვეყანა. მაშინ ამ სისტემის მიზანი იყო, რომ მოსახლეობაში გამოგვერდშია ყველაზე გაჭირებული 10% და სახელმწიფო დახმარებოდა მათ, იმიტომ რომ მეტი ფული მხოლოდ სახელმწიფოს არ ჰქონდა. დღეს სახელმწიფოს აქვს გაცილებით მეტი რესურსი. დღეს ჩვენ რეალურად შეგვიძლია ეს სისტემა შემოვატრიალოთ და ნაცნობთ იმისა, რომ ვეძებოთ ვინ არის ყველაზე გაჭირებული, მას დავეხმაროთ, ვეძებოთ ვინ არიან ყველაზე მდიდრები და იმათ არ მივცეთ არაფერი. და ჩვენ თუ ბოლო მაგათ ყველაზე მდიდარ 20% მოსახლეობის არ მივცეთ ძგავს რაღაცებს და ამ თაყვანს გამოვათავისუფლოთ, დანარჩენ 80% შეგვიძლია მივცეთ ყველაფერი. 80%, იმიტომ რეალურად ნახავ როგორ უნდა გაევლოს. ხო, ნუ იქ ძალიან რთული არის, ყველაზე გაჭირებული 10%-სა და შემდეგ გაჭირებული 10% შორის ზღვარი ძალიან რთულია. არის რაღაცა განსხვავება ცხადია საშუალო ფენასა და ყველაზე გაჭირებულ შორის, მაგრამ იქ ქვემოთ ძალიან რთული ამ ზღვარის გავლება, მაგრამ კიდე ვიმეორებ, თუ აი ყველაზე დიდარ 20% მოსახლეობის ჩვენ სახელმწიფო არ მიცემს არაფერს და სამაგიეროდ გადასახადების გაუქმებით მიცემს შეღავას მათ შემოსავლები გაიზარდოს, ისინი თავის თავს უპრობლემოდ მიხედავენ, გასაგებია ფინანსათ ვიდა სახელმწიფო მიხედავს, მაგრამ სამაგიეროდ გამოთავისუფლებული ფულით ჩვენ შეგვიძლია მოსახლეობის დანარჩენ ნაწილს გაცილებით უფრო სერიოზულად დავეხმაროთ. ეს არის ერთადერთი გზა, იმიტომ სხვა შემთხვევაში ჩვენ გავაგრძელებთ ამ სისტემით მუშაობას, რაც არის ხა აი რეალურად შეხო ეს არის რამდენი ხანხა გამოთავისუფლდა, იმიტომ მე კიდევ შემიულე ბევრი დიდარი არ სარგებლობს საყოველთაო დასწრებით და მას ისედაც აქვს ეს ბევრი გამოთავისუფლება ძალიან ბევრი გამოთავისუფლება. კითხა და დათვლი მაგ გადასახადების, მაგრამ ჩვენ რაც გვა გეგმა არის 4 გადასახადის გაუქმება. ეს არის საშემოსავლო გადასახადი, ეს არის მოგების გადასახადი, ეს არის იმპორტის გადასახადი, ეს არის ქონების გადასახადი. ეს არის 3 მილიარდი 300 მილიონი. საიდან შემოვა? არ შემოვა. ეს ფული დარჩება ეკონომიკაში. 3 მილიარდი 300 მილიონი ეკონომიკაში დარჩება. აა ცხადე დააკტება. კი, და ბევრ რაღაც ბევრ ხარჯებს შევკვეცავთ. ძალიან ბევრ ხარჯებს. ეს ხარჯები შეგვიძლია შეკვეცო ისე, რომ სახელმწიფო იმუშაოს გამართულად. მათ შორის შეგვიძლია თავდაცვის ბიუჯეტი გაზარდო, შეგვიძლია პოლიციის ბიუჯეტი იგივე დატოვო, ბევრი რამე შეგვიძლია იგივე დატოვო. უბრალოდ რაღაცები რაშიც ფულს უბრალოდ ფლანგავთ, აღარ გავფლანგავთ. აი მაგალითადაც მომყავს ხოლმე ხშირად, ხო? მაგრამ მოვა წელს ენერგეტიკის სამინისტროს ბიუჯეტი არის 135 მილიონი ლარი. აი ვინმე მიიცის რატო უნდა ხარჯოთ ენერგეტიკაში 115 მილიონი ლარი? იქიდან არის ძალიან პატარა თანხა, პატარა ნაწილი, რომელიც მიდის მაგისტრალური ხარსადენების შენობაზე, რომელიც შეიძლება გააკეთოს თავისუფალ ინფრასტრუქტურის სამინისტრომ. დანარჩენ რაში ხარჯოთ? აი ბოლო წლებში ხარჯავთ ესე და რამე კონკრეტული შედეგი მივიღეთ ენერგეტიკაში? ტარიფების აწევა არ მოგვიწია, რაღაც არ უკეთესი ელექტრომომარაგება უკეთესია? რამე არა, ესე განით ამ ფული დაშენდება. ხო, არა, მაგრამ ინვესტიციები და მეორე კი არც ასტრანე ესები აშენდება, რომ ნახოთ ინვესტიციების კატასტროფული ვარდნა გქონდა ენერგეტიკაში. რასაც ვისმენთ ენერგეტიკის მინისტრიდან არის უბრალოდ დაპირებები, რომ ძალიან ბევრი მემორანდუმები გავაფორმეთ და ეხა დაიწყებ შენობა. ეს გვესმის 2013-ში გავაფორმეთ მემორანდუმები, 14-ში გავაფორმეთ მემორანდუმები, 15-ში გავაფორმეთ მემორანდუმები, მაგრამ კონკრეტულად ფული ამ სექტორში
კლება არის კატასტროფულად, სულ უფრო ცოტა და ცოტა შემოდის. და ცხადი ესეც იმის ბრალია, რომ რაც პოლიტიკა გაერკვა, სამინისტროს საკუთრებელია თქვენ. ცხადი გასაკუთრებელია. რა ვიცი, მე მიწის რა ფუნქცია. ეკონომიკის სამინისტროს ასე. აი ეკონომიკის სამინისტროს. აკალთა დღეს ეკონომიკის მინისტრმა განაცხადა, რომ შეიძლება მოგების გადასახადი გაუქმონდა, გადააქციონ დივიდენდებს. აი უკვე წელიწადია გვესმის ეგ. ორივე გადასახადი, ორივე საშემოსავლოს გასაკუთრებელია და მოგებას გასაკუთრებელია. ეს პული ამ დაჩეს ეკონომიკაში და შექმნის სამუშაო ადგილი. აპირებს ხელისუფლება ამ მიმართულებით დასრულებას. ზოგადად ახლა რაც გადმოზრუნ რომ ისაუბრა ჩემთვის ახლა ახალი არაფერია მე არის მომსმენია თქვა ბადონიძეს მოსაზრებები და ზოგადად თქვა ეკონომიკურ თეორიაში ნამდვილად არის შეიძლება თქვა ამ მიმართულებით ზოგადად შეიძლება თუმცა ასევე შეიძლება საპირისპიროს მტკიცებაც მაგალითად მაგალითს მოიყვანე ხა ბადონიძეს ერთ ინიციატივას რომელიც ეხება სხვადასხვა ვალუტის გამოყენებას ის აღვდ მიუძველია დასაკითხად, მაგრამ როდესაც ჩვენ ამასთან დაკავშირებით, არა, ეს ჯობსი ჩვენ კომიტეტზე ვისაუბროთ, მეც მომემზადე ამ კუთხით და როცა ისე არსობრივად ეწინააღმდეგები ამას, ანუ არსობრივად იკვლევ ამ საკითხს, ძალიან ბევრი სისუსტეები აქვს, ამას ეს უბრალოდ მაგალითად მომიყვანე და ზოგადად კომიტეტზე ვიკამათ. ზოგადად საკისაუბრა, ბატონაზურამ ამაზე რა. აი, ეხლა. რა თქმა უნდა, ეხლა რაც თქვენ წაიგითეთ, თქვა მის მასურა სრული აბსურდია, ეს ფრაზა ამას არ უხდება, იმიტომ რომ რა თქვა პრემიერმა მიმართულებით მე თქვა დინაცში ვეთახმები, განსაკუთრებით ჯანდაცვის როგორც თქვა ეკონომიკის გამეთარების მიმართულებით, თუმცა არის თქვა და რაც კატეგორიები შეიძლება იყოს და ციგივე თქვათ სკოლის ლიტერატურა თუნდაც იგივე რა თქვა თქვათ საბავშვო ბაღებთან დაკავშირებით ანუ არა ყველაზე გათავისუფლება არამედ იმ ნაწილის გათავისუფლება რომ ეს ფული აქვს ხო იმას კერძო ბაღში დახავს ზოგადად მე ამ ნაწილში ბაღში დახავს ფული არა ამ ნაწილს სოლიდარულობა ამ ნაწილს თქვათ რომ თუმცა ძალიან რთულია ხო ჩვენ თუ არ მოემზადებით არ შევქმნით შესაბამის პროგრამებს არ დავთვლით არ ვიანგარიშებ ძალიან თული იქნება საქართველოს ჯანდაცვა დაიწყო ამ ფორმატით იმიტომ ანუ არსებული სტრუქტურით იმიტომ რომ შეუძლებელი იყო ჩვენ ახლა ყველაფერი დაგვეთვალა და ზოგადად ეს მორგული ძალიან რთული პროგრამა იქნებოდა და ამას ახლა მოკლე დროში ელემენტარულად ვერ განახორციელებდი რა თქმა უნდა ახლა თუ ვისაუბრეთ ჩვენ დაბალ გადასახადებზე ესეც არის თემა ჩვენთან ისე რაც არის მაღალი გადასახადები ზოგადად რომ ეს ეკონომიკას შეუძლებელი იყო თუმცა თუ აი მეორე მხარეს თუ ავიღებთ და თქვათ სხვა არგუმენტებს მოვიყვანთ თქვათ ამ არგუმენტების სწორედ თქვათ გადასახადების თქვათ ეს დონე არ არის თქვათ ის დონე რომელმაც შეიძლება თქვათ შემაფერხებელი იყოს რამის ეხლა მე ერთ რამეშიც დავეთანხმებოდი თუმცა ალბათ ცოტა უფრო სხვა კონსტრუქციით რომ სახელმწიფო ბიუროკრატიაზე ბევრ ფულს ხარჯავს მე ამ პარლამენტში ჩემი როლის უშუალოდ არ უშვის ხელს და ამასაც დაგავშირებით არაერთხელ გამომეთქვიეთ ჩემი მოსაზრება იმდენ რომ ამემართულებით ეს არ ეხება ხოლმე და ხოლმე სახელმწიფო და თქვა დაცულებებს ადგილობრივი მმართველობის ასია ძალიან ძიმე ამ ნაბიჯის გადადგომა განსაკუთრებით ეს ადგილი ჩვენ გადავდგეთ ეს შეიძლება უნდა იქნება მე ხალხის შემცირება კი არა ანუ სახელმწიფო ფული გაუშვეს სწორ მიმართულებით და ასე თქვა ბიუჯეტიც იყოს თქვა ეკონომიკის გაცოცხლებისათვის ეკონომიკური ზრდისათვის გარკვეული ფაქტორი ანუ სახელმწიფო ინვესტიციების მართვა ვისწავლოთ ანუ ვისწავლოთ თქვა ამას დაჭირდება ეს არ იქნება იული და არც არის იული ამიტომ ამიმართულებით მესმის ეს პრობლემა იმდენი ადამიანი უნდა აკეთებდეს საქმეს ამდენი ადამიანი სჭირდება კონკრეტულ საქმეს ამას მაგალითად ბიზნესი ახერხებს ძალიან იულ ბიზნესზე არ დახარჯავს ზედმეტს ამ შემთხვევაში თუ ჩვენ ამ თვალით თუ შევხედავ ჩვენ იმიტომ რა თქმა უნდა ხა სახელმწიფო სექტორი სხვა და ბიზნესი სხვა თუმცა ამ თვალით თუ შევხედავ აი ბიზნესში ფულის დახარჯვას რაც შეეხება ბატონო მუდა რომ პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა რამდენი პროგრამაზე სულ გამოყო პროგრამა აწარმოეს საქართველოს რომელიც შექმნით ბიზნესის ხარდასაჭერად ასევე შექმნით კონკურენციისაგან ყველაფერი ეს არის ქართული ინდუსტრიისა და წარმოების ხელშეწყობა რომელიც გაშენ ქვეყნის ეკონომიკა წინ ვერ წავა ხალხთვის ამას აქვს საწესო მნიშვნელობა დღეს დგომარებით ამ პროგრამას უკვე 130-ზე მეტი ბენეფიციარი ყავს ჯამში ეს შეადგენს 355 მილიონი ლარის ინვესტიციას. მე და აღვნიშნე იაფრი აგროკრედიტის პროგრამას, რომლის ფარგლებში დაფინანსებულია 139 ახალი საწარმო, გაძლიერდა და გაძლიერებულია 675 საწარმო. მე და წარმატების ერთი ისტორია გაგაცნოთო და ნუ აქ მოყვა კონკრეტული ადამიანის შესახებ. ბატონო ზურაბ, თქვენთვის აი ეს ფული თუ აღარ დახარჯულია? რატო? ეს კონკრეტულად თქვა ბიზნესში დადებული ფული?
ბიზნესის კეთება, რომ სახელმწიფო საქმე იყოს და სახელმწიფოს ეს კარგად გამოდიოდეს, ჩვენ დღეს ვიცხოვრობთ საბჭოთა კავშირში, საბჭოთა კავშირი არ დაიშალა. ხო, რა მნიშვნელობა აქვს? ეგ და იგივე სახელმწიფო პრობლემი, პრობლემიც არის, მათ შორის ბევრი სახელმწიფო შეფასებები გვაქვს, რომელიც სახელმწიფო პრობლემებში არის, ხო? აუ სახელმწიფოზე ხერხებოდეს ბიზნესის კეთება და ეს რო იყოს სახელმწიფო საქმე, ეხა ჩვენ საბჭოთა კავშირში არ დაინგრეოდა, ეხა ციკი ვიცხოვრობდი და კარგი ქვეყანა იქნებოდა, ეს რო გამოსავალი, ეს არ არის გამოსავალი. ეგ სისტემა ხა ვითომ ეხმარება რაღაც განჭრილებულებს, რომ რაღაცა ბიზნესი გააკეთოს, ეს არის ტყუილი. ანუ რამდენი ჩამოთვლეთ ხელზე ითვლი რაღაც რაოდენობას, ხო, 100 და 150. ეს არის ახო, არის რაღაც 55 მილიონი ლარი ინვესტიცია. ბიზნესები არის, რომელსაც ისედაც აქვს რაღაცა ბიზნესი, ვიდის მე რაღაცა იაპსი. პრობლემა მეწარმეები ხო გინახავთ თქვენს რომლებას, ხო, გააფართოვეს თავიანთი წარმოება, მეტი ადამიანი დაასაკვეთოს. თუ ეს არის კარგი სულ გეტყვით რა არის. თუ ეს არის კარგი ბიზნეს პროექტი, მაგის არსებობს არა სახელმწიფო ბიუჯეტი, არამედ არსებობს ფინანსური ინსტიტუტები, მაგის არსებობს ბანკები. მივიდნენ, დაუმტკიცონ ეს არის მომგებიანი ბიზნესი, ბანკი დაითვლის რისკებს, თუ ეს არის მომგებიანი ბიზნესი, ბანკი მიიცავს ფულს, დამთავრდა. ის ასაც აძლევენ ეს ფული, აი თქვენი გადახდილი ფული და ჩემი გადახდილი ფული. თქვენი ფული როცა რისკავს. ბანკი არ აძლევს და ნუ დღას ეს. როარ აძლევს ამიტომ თქვენი ფულით უნდა გარისკოს? თქვენი ფულით რისკავს, რო წააგოს მე რაშები. აი თქვენი ჯიბიდან გადახდილი ფულია, რომელიც ღარიბაში მაგ მინისტრებს და გადაწყვიტა და ვიღაცას ასესხა. და ის ბიზნესი რომ ჩავარდეს და არ გამოვიდეს, თქვენი ფული და აქვს ამის უფლება რომ გარისკოს? ამის უფლება არ აქვს. თქვენი ფულით არ უნდა რისკავდეს. ანუ ეს არის ხოლმე ხალხის ფულით რისკავს. ხალხის ფული, მაგრამ რაღაცაში უნდა დაიხარჯოს. ხო და მაგაში არ უნდა დაიხარჯოს, არ უნდა გარისკოს ისეთ რაღაცებში, რაც არის ბიზნესი. ეგ არ არის სახელმწიფო საქმე. თქვენი ფულით არ უნდა რისკავდეს. წავიდეთ თავის ჯიბიდან ასესხოს. თუ ეგეთი კარგი საქმეა და თავის ფულით გააკეთოს ეგ ბიზნესი. ერთი, მეორე, ეგეთი ბიზნესები, რომლებიც ფინანსდება ესეთი რაღაც ხელოვნებად გაიაფებული ფულით, ანუ სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება. ესეთი ბიზნესების აბსოლუტური უმრავლესობა როგორც წესი არსებობს მანამ, სანამ აქვს წყარო ამიაფი ფულის. როგორც წესი ამიაფი ფულის წყარო კვდება ამ ბიზნესების უდიდესი ნაწილი საბოლოო ჯამში კვდება, იმიტომ რომ გათვლილი იყო იაპ ფულზე. ხელოვნურად გაიაფებულ ფულზე. პირობითად ვთქვა, იმიტომ რომ მას რომ ნორმალურად აიღო სესხი, ამ ფულის ფასი იქნებოდა სხვა, კომერციულ ბანკში რო აიღო. და შემდეგაც მაგათ ის გააკეთა კომერციულ ბანკში. გავიქე, არ არის იაპი კრედიტი. გავიქე და რაოქნათ, ამიტომ მოდი მაშინ კიდე გადავიხადოთ პრომეტი გადასახადი და პრემიერ მინისტრმა აფინანსოს სხვა სხვა ბიზნესებს, მისცეს სესხი სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ეს სწორია? ეს ფული ხომ უნდა დაბრუნდეს ხო? რას ნიშნავს? ეს ფული არის ჩვენი გადახდილი ფული. საბოლოო ჯამში ჩვენი ჯიბიდან ამოღებული ფული. დამი მაშ ნუ გადამახდებინებ საერთოდ გადასახადს და ამ ფულს მე თვითონ დავხარჯა. ჩვენი ფულით გარისკვის უფლება არ აქვს. არ აქვს. ბიზნესის სახელმწიფო საქმე არ არის. და ეს თვითონ რაღაც სტიმულება ხდება, ეს არის ზღაპარი. მაგას საბოლოო ჯამში არავინ არასოდეს არ დაითვლის მაგ დახარჯულმა ფულმა კონკრეტული რა კარგი შედეგი მოიტანა და რა ცუდი შე არავინ ამის შეფასებას არასოდეს არ გააკეთებს საქართველოში. აუ, ციანდეში თავი პრობლემა რა გვაქვს? თავი პრობლემა გვაქვს და აი ბატონო დერეზე საუბრობთ, მათ შორის ეს ეხება გაზრდილ ბიუროკრატებს. თავი პრობლემა არის არა ის, რომ ვიღაცას არ უნდა ეკონომიკაც გაიზა. არა, თავი პრობლემა არის პოლიტიკური პრობლემა. რაც არის ამ ხელისუფლების პრობლემაც და იყო წინა ხელისუფლების პრობლემაც. ეს ხარჯები, მათ შორის აი ეს გახარჯული მილიონები, ისე როგორც ბიუროკრატია გაბერე, რომელსაც უბრალოდ ხელფასსაც ვადოთ და არაფერს არ აკეთებენ. ეს არის პოლიტიკური ინსტრუმენტი. ამ ხელისუფლებასაც, ისე როგორც წინა ხელისუფლებასაც, არ უნდა ძალაუფლების დათმობა. ეს ხელისუფლება ემზადება ხა მომავალში არჩევნებისთვის. მას ჭირდება რაც შეიძლება ბევრი ადამიანი მომული ბიუჯეტზე. ზოგს აძლევს ფულს ესე, ზოგს აძლევს ფულს ხელფასის სახით, ზოგს აძლევს ფულს აიპებში, ზოგს აძლევს ფულს სიპებში, ზოგს აძლევს ფულს ამაში. ეს არის უბრალოდ გაფლანგული ფული, რომელიცაც ინახავს ენერგეტიკ წოდებულ ადმინისტრაციულ რესურსს, რომელიც ახლა თქვენს ხსმენიათ. წინა წლებშიც და ხსმენიათ ახლა. ეს არის ადმინისტრაციული რესურსი, რომელიც საბოლოო ჯამში ამ პოლიტიკურ ძალას მომავალში არჩევნები უნდა მოაგებინოს. ისე როგორც აგებინებდა მანამდე წინა პოლიტიკურ ძალას. ეს არის, ანუ პრობლემა არის პოლიტიკური, რომ ძალა უფლებას და პოლიტიკურ ამბიციებს კონკრეტული პოლიტიკური ძალის დღეს, ისე როგორც წასულში, ეწირება ქვეყნის ეკონომიკური ზრდა და ამ მაჩოლის ისე მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი წლების განმავლობაში ცხოვრობს სიღარიბეში. ეს არის აი ამისი შედეგი. თორე ესეთი ხუშტურები ხა მე რო და ნებისმიერ თქვენ რო დაждეთ თავრობაში, ხო, ნებისმიერ სფეროში მაგათაც ხვალ გამოაცხადებთ, რომ საქართველო არის ადგილი, სადაც უნდა განვითარდეს კოსმონავტიკა. და კოსმონავტიკა არის ზოგადად კაცობრიობის მომავალი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენ უნდა გავფრინდეთ სხვადასხვა პლანეტებზე და ამიტომ მოდი დავიწყოთ ფულის ხარჯვა. როგორ შეიძლება ქართველებს არ ქონათ კოსმონავტიკა განვითარებული და დაიწყოთ ფულის ხარჯვა. და მე დავждები და დავიწყებ თქვენს ამ ღარიბაშვილი თქვიცებას, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. და დავამტკიცებ, რომ კოსმონავტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ხო? კოსმონავტიკაზე არ არის აქ საუბარი, არამედ ვთქვათ, სოფლის მეურნეობის პროექტი. კოსმონავტიკა უპირობი და თავი რა მნიშვნელობა აქვს? ეს არის ერთი კონკრეტული ბიუროკრატის მიერ გადაწყვეტილი, რომ თვითონ ამაში ჯობია მოსახლეობის ჯიბიდან ამოღებული ფულის ხარჯვა, რაც არის არასწორი. რაც არის ის, რასაც აკეთებდა საბჭოთა კავშირი და რის გამოც საბჭოთა კავშირი დაინგრა და ესე ბევრი ქვეყნის ეკონომიკა ბევრი რომ არის, გადაწყვეტილი ამ ფულის ფლანგვის საშუალება არ აქვს. ჩვენ რო ვიყოთ
დიდარი ქვეყანა კიდე შევა ამაზე თვალები დახუჭა მაგრამ კიდე ვიმუშავებ ჩვენი ეკონომიკა არის დევა გავარდეთ ფაზაზე და ღარიბებსაც მათ შორის ვერ ეხმარებით მაგის გამო ეკონომიკა უნდა გაიზარდოს სწორედ იმით რომ ეკონომიკა შეიქმნა ეგ არის ტყუილი ეგ ეკონომიკას არის რომ განვითარდება ეგ არის ტყუილი საწარმო განვითარდება თუ გადასახადებს გააუქმებ ამ ფულს დატოვებ ეკონომიკაში ისინი თვითონ განვითარდება და ამ მეტალურ ინვესტიციებში რასაც დაუტოვებ თქვა არ და ჩადოს ინვესტირებაში რაგანაც წავა და სადღაც დაისვენებს მაგალითად იახტას რაღაცა ნაწილი შევეცავდეს რაღაცა დაისვენებს მაგ ფულს გუდის ნაწილი დებისიოში არა ვერ იხდის იახტას იახტის შენახო ძალიან ზუჯდება და ეგ ფული მაგას არ ეკუთვნის ეგ ფული დაწყება საქართველოს ეკონომიკაში ერთი და მეორე იყო კომპენსაცია რომელიც და მაგალითად გადასახადი გაუქმო ეს გახდის საქართველოს მესამე ქვეყანა იქნება საქართველოს ტექნიკის დედამიწაზე რაც იქნება არ უფრო ერთ-ერთი მესამე ადგილზე იქნება როგორც ყველაზე მიმზიდველი ადგილი ფულის შოვნისათვის და ეს საქართველოს შემოიტანს ძალიან ბევრი ინვესტიცია ძალიან ბევრი ფულზე საშუალებას მოგცემს რომ ქვეყნის ეკონომიკა გაიზარდოს გაცილებით უფრო სწრაფად ნახტომისებურად და მოგცემს საშუალებას ჩვენ 10 წელიწადში ამ ქვეყნის ყველა დაემგასოს ნორმალურ ქვეყანას მარტივად ასე რომ ამდენი ხარის ქვეყანაში აღმაშის ეთახმებით აა რომ ეს ფული არის გადახრილი ფული რა ყველაფერს ამდენი ეთახმები რა თქმა უნდა მე ძირითადში არ ეთახმები არ ვაკლებ იმდენ ზოგადად თუ მიყვები ლოგიკას გარკვეულობას განსხვავებულად ზოგადად ლოგიკას შეიძლება ყველაფერი არ თქვა ლოგიკაზე თუმცა არსობლივად შეიძლება სხვანაირად იყოს საქმე. რა თქმა უნდა, ბიზნესი არის სახელმწიფო საქმე და მე ნამდვილად როგორ შეიძლება თქვა, რომ ეს ახლა თქვა სახელმწიფო ბიზნესი გააკეთა, თქვა იგივე ამ პროგრამით. აა ჩვენ ბუნებრივია ამ მიმართულებით ნამდვილად ჭირდებოდა თქვა გარკვეული სტარტი, ანუ გარკვეული თქვა ინერცია მიმართულებით, რომ თქვა მოცემოდა საშუალება იმ ადამიანებს, რომელსაც შეუძლიათ იდეები ამ თუ შეუძლიათ საქმის წარმოება, რომ ამასთან დაკავშირებით გარკვეული вот стати ми мецемодат ჩვენ ეს ართული რო დაგარგული ფულია რათა აიო სამფულით საწარმო მოქმედება ეს ამ საწარმო და ფული ზე უკან უბუნდება ბიუჯეტს სწორედ ესა როცა რომელიმე როცა რომელიმე ერთი და ორი ნეგა ბატონო ზურაბა ფონდა ხონდა მის გამო არ დაიხურება თავარი სოციალიზმის მე ჩვენ ერთი რამ უნდა თქვა ნებისმიერი პროგრამა ხო ეს პროგრამა რომელზეც საერთოდ საუბრობთ ეს პროგრამა რო წაიკითხო რისთვის დაფინანსება მოხდა ბიუჯეტიდან აქ შეიძლება ნამდვილად გაგიცეს უფრო თქვა გარკვეული კითხვები თქვა რამე ყველა პროგრამა არ უნდა იყოს ხოლმე ხოთ ერთ წელზე თქვა ერთ პატარა პერიოდზე განგეს უფრო გრძელვადიანი განგარიშება უნდა იყოს მე სულია დარწმუნებული რომ გრძელვადიანი განგარიშება ანუ თქვა გარკვეულ წილად ამ თქვა ამ პროცესის გრძელვადიანად დანახვა შენ შეიძლება გარკვეულად პასუხგაცენდა სწორედ ამ ზეპირს ძალიან რთულია საუბარი იმდენ რომ თქვა ნებისმიერი აქ შეიძლება იყოს ეგეთი პროექტები როგორც თქვა ბადოვაზე რომელსაც შეიძლება არ ქონდეს სამამის გაგზავნა თუმცა ზოგადად ბიზნესი ასეთია ყველა ბიზნესი თქვა არ ვითარდება და თქვა არ მიდის წინ ახლა ახსენა ბადოვაზე ხელისუფლება ემზადება არჩევნების და იმდენ არ გონია ეგრე იყოს იცით მე რომ მე ვიცი საბიუჯეტო ორგანიზაციებში მუშაობს ახლა მაგალითად ხელისუფლება არ გონია ახლა დღეს საქართველოსი არის ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც დასაქმებული არ არის. ეხლა არ მგონია ახლა ადამიანს რომელსაც 10 ადამიანიდან ეს თუმცა სამუშაო ადგილს არ მგონია 9 ადამიანი ძალიან ბედნიერი იყოს. ამიტომ ტაქტიკურადაც არ მგონია ასე იყოს. შესაძლოა ჩვენ ხო რა ხმები თან არის ბატონო საპენსიო ეგრე არ არის. არა თulit რა რამდენი თulit რა ეს გასფიქრობ თქვენ რომ თქვათ ასე ასე დასაქმებული ადამიანი ხოთ ყოველთვის ხელისუფლებაზე იმიტომ არა ხოლმე თვითონ იმიტომ რომ სწორედ იმის გამო რომ სამუშაო ადგილები ამაში შეიძლება დაარეზონოზულა ამაში შეიძლება საკუთრებით ადამიანი რომელიც ფიზიკურად შეგეც ხელფასს მაბადია დაუნდაროს რაც არ ამათო ხო თავის თელი ოჯახი და რაღაცა საუბოყავს ისე ბადოზო დაუნდარო თუ კი ამას გააკეთებ ისე როგორც საერთოდ ინეს ზაფხია ხელისუფლება ყველა ადამიანი გაკონტროლებული იყო ყველა ადამიანთან მე იმდენად მახსოვს ეს პერიოდი იმ პერიოდში ეს სისტემა იმშოვებდა ერთი ადამიანი რომელიც ოჯახს დასაქმებული იყო ზევალი ხდებოდა მთელი ოჯახი ეს სისტემა აღარ არის ახლა და არ არის სწორი ახლა ჩვენ მაგალითად პირველ და მეორე წარდგენისას ჩვენ პენსი ათვალისწინებული არ ქონდა ბიუჯეტში სამ არ უნახეთ რეზერვი სამ ეკონომიკური ზრდის მაგრამ პარამეტრები არ მოხდა ამის საშუალება ამიტომ რაცად არის სწორი არ უნდა იყოს ეს თემაზე ერთეში შეცადა შეიძლება ერთეში სადიშადი გომიდა არა უბრალოდ ექსელს ჩხრის ჩასწორა ვიღაცა მოუმატა 125 მილიონი თქვენგან მიგვის აი ერთეში რა შეიძლება რა მაკროეკონომიკური გაუმჯობესება არა არ თქვენგან მიგვის თავიდანვე წარმოდგენილი ბიუჯეტი აშკარად ჩანდა რომ იყო
ცოტა ზედმეტად სკეპტიკურად აგეგმილ და ნამდვილად იყოს რეზერვი და ამ რეზერვთან დაკავშირებით ბევრი ვიმუშავეთ რომ ეს ზედმეტად დანახულობა სწორად არის. შემდგომ არ არის ეს რომ თემაზე მინდა თქვენ თქვენგან არსენს აღვდევდიან და ცოტა კერძო დაზღვევას ეს პლატასი არა როგორც თქვენ თქვენ აქ პრობლემა ერთ სეგმენტში ადასტურდება. ანუ ამჟამად ადამიანი რომელიც დაზღვეულია კერძო კომპანიაში საყოველთაო ჯანდაცვის პარალელურად არის რომლებიც დაზღვეული იყვნენ სანამ საყოველთაო ჯანდაცვა შემოვიდოდა და იყო კერძო დაზღვევა. ეს კერძო დაზღვევა შეიძლება საყოველთაოთვის ვისარგებლო? კი. როგორ? კარგი ჩაობრიო. ვარიყვა კერძო დაზღვევაზე. აი პროგრამაში თუ გადის საყოველთაო ისარგებლო და დაფინანსებას გააკეთოს კერძო პროგრამა. მაგრამ თუ ადამიანი დაზღვეული იყო კერძო კომპანიაში, შემდგომ შემოვიდა საყოველთაო, აი აქ არის ეს პრობლემა და არა თუმე დღეს დავეზღვიე თქო კერძო კომპანიაში მე ჩაულებრიოდ გადავალ თქო საყოველთაოში რადგან მე ვარ ბაზაში არა გაზღვე მინიმალურ პაკეტს არა არა ეს იმ შემთხვევაში ეს ხდება ხოლმე ხოლმე ერთ სეგმენტზე როცა ადამიანები კერძო კომპანიაში იყვნენ დაზღვეული და შემდეგ არ გადავიდნენ საყოველთაოში ეს ხდება ზარა ნამდვილად არ არის ჯანდაცვის სამინისტროს მოვიწევდა მერე სანგავარკო აბსოლუტურად ეს კარგ თემა შეხედა პრემიერმა აღნიშნა რომ ჩვენიო ხელისუფლების უნიშნულესი ამოცანა ხანდაზმულთან 7 და ღირსეული სიბელის უზრუნველყოფა ყოფა. მომავალი წლის ივლისიდან პენსია 180 ლარი გახდება, მათ თაში პენსია 216 ლარი იქნება. ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლიდან ეს არის 80 ლარიანი მატება, ცხადია ეს საკმარისი არა იმ ხალხის დასაბრუნებლად, რომლებიც ერთგულად ემსახურებოდა ქვეყანას, მაგრამ ეს არის ის რისი გაკეთება სახელმწიფოს შეუძლია. საკითხის საბოლოოდ მოსაწესრიგებლად ინტენსიურად მუშაობთ პენსიის დაგროვების სისტემის დასანერგად. ანუ ზურა პენსია შეიძლება და უფრო მეტი მომატებული. აი ეს ერთი რაღაც ერთი მან ტყუილია უბრალოდ ბატონო ნოდარი ადა დაიცეს რომ საცხა ტყუილია რომ 80 ლარი მოხდა გაზრდა იმიტომ რომ ნუ მუდამ ტყუილიან 2012 წელი კი 2013 წლის ბიუჯეტი პირველი ვერსია შეიტანა წინა ხელისუფლებამ და იქ ჩადებული იყო 150 ლარი პენსია იდო ხდა 28 სექტემბერს იყო უბრალოდ მახსოვს მინისტრებული ანუ 80 ლარი ხო მაგრამ მართავად გაუქმდა არა არ გაუქმს კაცეს უბრალოდთან მათ შორის სამი წელია ითვლიან რომ ჩვენი გარეთებულია. ამას არა კაცები თვითონ მათ პრობლემა ისაა რომ ეს სისტემა რომელიც არის. ვიზუალურად ჩვენ მივიდოდეთ უახლოესი. კი ხო შეცვალეთ და ისე მიიღეთ, მაგრამ იქაც იყო ჩადებული. შეიძლება ჩვენ შეცვალა. ნუ რესურსი შექმნა, რესურსი რომელიც თქვენ დაარიგეთ პენსიის სახით, შექმნა წინა ხელისუფლებამ და არა თქვენ ახალისუფლებამ. თქვენ და შექმნილი და ისი გაზრდის საშუალებას მოგესალმებით, ეგ შეგვიძლია ცხადია თასახად მიიწეროთ ეს რაღაც 10 ლარი. ნუ ხელისუფლება ბუჯეტი და ბიუჯეტი 20 ლარი გამოდის, იქნებ ნახევარი წლით, ნახევარი წელი თქო გადაანაცვლოთ ეს წელს 10 ლარი გამოდის. არა მას არ აქვს მნიშვნელობა, ეს სისტემა გაუმართავია და მაქსიმალს გამართვა ჭირდება, მათ შორის მაქს სისტემაში ძალიან ბევრი ფული იპლანება. შეიძლება და პესას კიდე უფრო მეტით გაზრდა. გააჩნერას გააკეთებ, გაჭირვებულებისთვის თუ გააკეთებ ორიენტაციას, მაგ შემთხვევაში შეიძლება და კიდე უფრო მეტად გაზა შეიძლება, ვიდრე თუნდაც მაგათაც თაში რასაც უსწია. კი, შეიძლება და ამ შემთხვევაში გაჭირვებულ ოჯახებს უფრო მეტად დახმარებოდი, თუ ეს იქნება საოჯახო ტიპის პენსია, რაც არის მაგათაც ჩვენი ახალი პოლიტიკური ცენტრი გიჩის ეფექტი რეფორმის შემადგენელი ნაწილი. ანუ ეს არის სოციალური დახმარება, ხო დავრდი? კი, საბოლოოდ ეს სისტემა მაინც სოციალური დახმარება, ანუ დღევანდელ ჩვენათა პენსიას საპენსიო სისტემა არ არის, საპენსიო სისტემა ჩვენ ხმარებით უბრალოდ ასაკოვან გაჭირვებულ ადამიანებს, უბრალოდ მათ შორის ესაკუთრებით ეს ადამიანებს ასაკოვანს, რომელსაც არ ჭირდება რეალურად დახმარება, მეტად შემოვაკეში კონე სამბინა გაქირავებული და დადიოდეს, რა ვიცი, ორი პრადო ყავდეს სახში, ხო? ანუ ეს სისტემა შეიძლება და მანდაც ფული მოწავიდეს გაჭირვებულებზე და გაჭირვებულს შეგიძლია გაჭირვებულს როგურიცხობს არ გულისხმობ რაღაც სოციალურად გაჭირვებულ ბაზარში ხო? არა, მოსახლეობის ძალიან დიდი სპექტრი არის 80%-ში ეგეთ ადამიანებს უნდა დაეხმარო. ცხადია. ეს არის ერთი და მეორე ნუ ის კიდე მოცალე პრობლემა არის ხა ეს რაღაც საპრეს უყვებიან მოსახლეობას რამდენი ხანი რომ ხა ჩვენ დავიწყეთ და გადავალთ რაღაც დაგროვების საპენსიო სისტემა და რაღაცა და ამ რაღაც რეალურად შეცდომაში შეყავთ მოსახლეობა განსაკუთრებით აი ასაკოვანი ადამიანი რომ თითქოს რაღაცა სისტემა შეცვლიან და ამ ადამიანებს ეს რაღაცა შეღავათ იქნება მაყურებლის მიერ. ეს არის მოყავლისთვის გადაწყვეტა. დაგროვებითი საპენსიო სისტემა ეს არის საუბარი, ეს არის რაღაც შედეგის მომტანი არის დაახლოებით ავი. ნახევარი 40 წელი ნახევარი საუკუნის შემდეგ. და ეს არის ზღაპარი და მარტო თავის პატრონის ზღაპარი. ეს უნდა გადავიდეთ. არა რატომ დაგროვებითი საპენსიო სისტემა ეხლა არსებობს, კერძო საპენსიო ფონდები არსებობს. თუ ამ ქვეყანაში ვინმე აქვს სურვილი დააგროვოს ფული იმისათვის, რომ შემდეგ ამ ფულით უზრუნველყოს საკუთარი სიბერე, ამისთვის დღესაც არსებობს კერძო საპენსიო ფონდი, დღეს არსებობს საბანკო ანაბარი, სადაც შეგიძლია ფული შეინახოთ. დღეს ადამიანები ყიდობენ მაგათად უძრავ ქონებას, იმიტომ რომ ბანკებზე უფრო მეტად ენძობიან, რომ უძრავი ქონება იყიდონ, რომელსაც სიბერეში გააქირავს და მით შეინახავს თავს. აიღებული პრაქტიკა საქართველოს შეაც არის ტრადიცია, რასაც მაგათ მე ესე ცხოვრობ, ჩემი შობლები ესე ცხოვრობენ, ჩემი შვილიც ალბათ ესე იცხოვრებს არის რომ შვილი შრომობს შვილი ნახავს შემდეგ შობლებს და ანუ შესაბამისად საქართველოში ძალიან მიღებული არის რომ ოჯახები
ფული თუ რამე შეიძლება დაზოგონ ამ ფულს დებენ შულების განათლებაში რომ შემდეგ შულს კონდეს კარგი სამსახური და შემა იზუმოშობლებზე ანუ ადამიანი საკუთარი სიბერე რომ უზრუნოს ამისთვის მიმართავს სხვადასხვა გზებს და ირჩევენ ისეთ გზებს რომელსაც ყველაზე უფრო მეტად ენდობიან ეს შეიძლება იყოს შული შეიძლება იყოს უძრავი ქონება შეიძლება იყოს ბანკიც არ ვიცი ნებისმიერ და ის რომ სახელმწიფო დაავალდებულოს მოქალაქეები გინათორა თქვენ წამოიღეთ ეს ფული ჩადებთ რაღაცა სახელმწიფო ფონდში და ნახევარი საუკუნის შემდეგ იქიდან მე თქვენ მოგცემთ პენსიას ერთი უნდა გესმოდეს რომ ამას არანაირი შეხება არ აქვს დღევანდელ ასაკით პენსიონერთან მათთვის ეს არანაირი შეხება ცნობარია ერთი და მეორე არის ტყუილი და სიყალბე იმ თ ის რომ არავინ არ იცის ნახევარი საუკუნის განმავლობაში საქართველოსში რამდენჯერ შეიძლება ხელისუფლება და არ არსებობს ბუნებაში არანაირი გარანტია რომ 20 წლების შემდეგ რომ მოვა ხელისუფლება ის ამას გააგრძელებს იმის შემდეგ რომ მოვა ხელისუფლება ის ამ დაგროვებას კიდე გააგრძელებს და არ შეცვლის და რაღაცას არის საუკეთესო სისტემა როგორია ესეთი გამოცდილებები არსებობს სოფლიო პრაქტიკაში და ესეთი სისტემები არაერთხელ აფეთქებულა ან აფეთქებულა იმის გამო რომ ამ ანუ იმის გამო რომ ხელისუფლებას ფული აღარ ყოფილა რაღაცებს და მე ამ საპენსიო ფონდიდან დაიწყო ამ ფულის ხარჯვა აფეთქებულა იმის გამო რომ რაღაც ვასედრო ცესხათა იყო აქედან და ვეღარ დაუგნო სახელმწიფო აფეთქება ანუ შემდეგ გადასულა ფეიეს საუკეთესო სისტემა არის თავისუფლება საუკეთესო სისტემა არის თავისუფლება სახელმწიფო უნდა გასცეს არა რა თქმა უნდა არ უნდა გასცეს სახელმწიფო უნდა ეხმარებოდეს გაჭირვებულებს და ადამიანებმა უნდა მიხედონ საკუთარ თავს თუ ვიღაცა ვერ მიხედავს საკუთარ თავს ასაკოვანი იქნება თუ არა ასაკოვანი სახელმწიფო გაჭირვებულს უნდა დაეხმაროს მიუხედავად იმისა რა ასაკშია ის მაგრამ საკუთარ სიბრძნეს შეხედოს ეს უნდა გადაწყვეტოს თვითონ ადამიანს როგორმე ამას ჩვენ თვითონ წვეთ საკჩემი გარშემო რავი მე ჩვენ 90-იანები გამოვიერეთ როცა რავი ჩვენი корпуსი ერთმანეთს საკვებს ვაწვეთ ვაწვედით ერთად ჭამდით ერთად აკეთებდით რომ ვეხმარებოდით ხო ანუ ის თუ როგორ უნდა მაგრამ აქ პრინციპები თუ აღარ გავაგზელებთ არა გასა პრინციპი თავარი არის თავარი არის ადამიანს ვიცე თავისუფლად თვითონ არჩიო უნდა თავის ფული შულის განათლებაში შედოთ, უნდა შედოთ შულის განათლებაში სახელმწიფო არ უნდა წაართოს ეს ფული და არ უნდა ჩადოს სადღაც კონჩი რომელსაც კაცი მარიზის ვინ უპატრონებს და რა კორუფცია იქნება და ვინ მოიპარავს და რას გააკეთებს. ეს არის უბრალოდ ფულის ადამიანებისგან წართვის გზა. მეტი არაფერი. ერთი გაგვენ სისტემაზე რომ ეთქვა შეეძლო თუ არა ხელისუფლებას, არის თუ არა ეს 180 წელი თუ დას თქვენი წინა საარჩევნო დაპირება რომ პენსია იქნებოდა საარჩევნო მინიმუმი. ზოგადად დასხვა ბადონაზულო ახლა ტყუილი და სიყალბეო დაგროვდი პენსიაზე თქვა. არ გონია რომ ტყუილი და სიყალბე იყოს იმგვრელებს რაც დაგროვდი პენსია მუშაობს. ვაჟებს ბადბადაძეა ჩვენ რაღაც სოფლიო ბანკთან მუშაობთ ამ რეფორმაზე. რა თქმა უნდა ამას 1 და 2 წელი არ ყოფნის და ამას 10 და მეტი წელი უნდა კარგია ისო დაგვეწყვიტონ თავისუზე. მაგასაც ნამდვილად ნამ თქვა თუნდაც 95-98 თუნდაც 2000 წელს ჩვენ იქნებით საკმაოდ ცივი უნდა დაგვეწყვიტონებოდა. სოვიდე სისტემა უნდა შეგვიძნა. ამჟამად ჩვენ მუშაობთ ამ სისტემაზე. ანუ თქვენ თვითონ კიდევ რომ ჩვენ სოფლიო ბანკის ექსპერტებთანაც მუშაობთ და ჩვენ მალე უნდა გადავდგათ უახლოესებში. თქვენ აგროვებთ ნაბიჯები ამ მიმართულებით? საპენსიო ფონდში აგროვებთ თქვენ. ამჟამად არ ვაგროვებთ. ამჟამად არ აგროვებთ. იმდენად ხალხო მეტი ვიცაც დააგროვებ ამ შეხედე. ანუ თქვენ არ აგროვებთ არენდობით ამ ფონდს, მაგრამ გინდათ რომ თქვენ დაჩერდეთ მოსახლეობა დაავალდებულოთ რომ ის მუშაობს, მეფა დაიწყონ დააგროვება. ისა ბადო კარგად ისვრი მარტივად არ არის საქმე. აქ არის საქმე ეს ფონდები, ეზენიანი მძლავრი ფონდები, რომელსაც შეუძლიათ იგივე აა თქვა დამთანხებდა და გასულა ეგეთ მომენტზე რამდენი აფეთქებული და გამქრალა ის ფული რომელიც ხახმა დაიწყო ძალიან ბევრი აი და რა არის კარგი მოკლედ არ უნდა შეიძლება საარჩევნო დაპირება პანსიას ჩვენო ბიუჯეტს ჩვენ მოგვცა საშუალება იმის რომ თქვა წესსაც წეს მეორე ნახევრიდან რომ თვითონ დაუზარდა არა ხო წელს მეორე ნახევრი არა ხო წელს მეორე ნახევრი წორად თქვი ეს ჩვენმა ჩვენ შევიძლია ბიუჯეტი თქვა პენსია კიდევ მეტი გავზარდოთ თუ კი ვიტყვით უარს თქვა რა მიმართულებაზე თქვა უარი თქვა საკონტროლო აგარ ბიუროკრატიაზე თქვა უარი თავდაცვას მე ამგონია რომ რატომ ეს ბიუროკრატიული სეგმენტი იყოს იმხელა ჩვენ ამობთო ყველგან შეიძლება გამოდ რეზერვი ხო ბიუროკრატიული სეგმენტი არ არის ის საიდანო ჩვენ შეგვიძლია რაიმე სერიოზული მიმართულება დავაფინანსოთ ზოგადად მე იცის ბადმაძურობა რომ ჩვენ მქონდა ავტომატიზობა რომ გონი 1000 ზონ მეცარვაშოს იმანს გარო საკოლთონ პენსიის მომატებას ყველაზე ჯობდა თქვა გარკვეული ჯგუფებს მომატებოდა ეს და სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა დიდი მადლობა განაცემაში სტუმრობისთვის ნოდარებანოვიძე ზურაბ ჯახარიძე იყო ჩვენ განაცემის პირველი ნაწილის ნომერი ჩვენ გავაგზელებთ 23 წლის შეჯამებას ჩვენი მეორე ბლოკის სტუმრები იქნებიან გიორგი მელაძე კახა მაღრაძე ოთარ აბესაძე დაგველოდეთ მალე დაბრუნდებით